მელიები ყავს საკე კიდე. გაგავშთ მელია. უი, ახალგაზრდული ორგანიზაცია რო შეიქმნა მელიები, საწავიდნენ. დაიშალეს. დაიჭირეს. ზოპაქსი არის, გაუშ. მიშელს გარემოება სულიად ხმა, თქვენ გახსოვთ. მე იმ დღეში ვიყავი ციხეში. ქევანდელი გადასახლდა. ჩემთვის არ არის რაღაცა ზნეობრივი კომპრომისი, რომელიც არ უნდა გადაელახოს მათ შორის პოლიტიკაში ყოფნისასაც კი. და შეგახსენეთ, რატომ არ მოვაწერეთ ჩვენ ხელი და ეს განცხადება მე გავაკეთე ჩვენს მეგობრებთან, კოლეგებთან, თანამებრძოლებთან ერთად და თქვი, მას შემდეგ რაც ამნისტიის კანონი იქნება მიღებული, ჩვენ შეუერთდებით მიშელს. ა, მან როგორ არის ცი? ხახო, კარგად მოწერით ხოლმე რა. და მან როგორ არის ცი? არის რაღაცა ზნეობრივი კანონი, რომლის გადალახვას არ შეიძლება პოლიტიკაშიც კი. ანუ პოლიტიკა ხო ისეთი ამბავია მელიას აზრით, რომ ყველაფერი მაგაზნეობა. ანუ რა შეიძლება იცით თქვა? არის რაღაცა პარტიოსნების ელემენტები, რომელიც ბარდელშიც კი უნდა დაიცვა. არ თქვა ზუსტად ეგა? კი. აი ეს წარმოდგენა ხალხო მელიას პოლიტიკაზე. რო არის უბინძურესი საქმე პოლიტიკა მისთვის. უბინძურეს, მაგრამ დაჟე პოლიტიკაშიც კი რაღაცა კანონი არის. პოლიტიკა ხო ისეთი, რომ ყველაფერი მოსულა. ხო, მაგრამ ეს არ მოსულა. კაი, კიდე შემდეგ მელია გვაქვს. გაუშვი. საკმარისად მეცნობი იმისათვის, რომ მენდონ და მე ბევრი ეცეთ არის საკითხები, რომელზეც პასუხის გაცემა შევაწყობელიც არის და არც არასოდეს გავცემ. ეხლა არათუ მეორე კლასზე გადავწია მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების უკუს პოლიტპატიმრის თავისუფლების საკითხი. ჩემი ღრმარწმენი თავდაჭერების გარეშე, თავდაპირობის გარეშე პირველ კლასზე თუ კი სამ გამოსაწევო გამოწევი, რომ მე მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების საკითხის მოგვარების გამოსავლის მოძებნის გზად მესახება გამარჯვება ქართულ ოცნებაზე და სანამ ბიზინა ივანიშვილი არის იქ სადაც არის და არის ჭრილოვანი მართველი, ხო? მე ამჯერა რომ მიხელ სააკაშვილს ამას ამბობდა ბევრი სხვა შორის, რომელიც მიშა შერასხა მოღალატეა. ანუ მიშას როგორ უნდა ხო გახსოვთ, ხალხს რო უხმობდა იქიდან, რომ მოდითო დაანგ, თქვენ ვინ მევიცირო თქვენი ენერგია კედლებს დაანგრევს და პრაქტიკულად მოუწოდებდა იმისკენ რა. ამიტომაც გაიარე? ამ და კარგად გაივლი. ფეხი არ მოგიცურდეს. ბევრი ქართული რა. ბევრიო მენდობაო, მე ვთქვი, წარმოიდგინე ადამიანი ხარ, რომელიც ნიკა მელიას ენდობი, რაც დღეში იგდებ თავს. არა, ნუ ეხა არ არის ეგეთი ადამიანი ბევრი. ხო, ვინც ენდობა? მაგონია რომ ბევრი. არა, სხვა ჩორის მასაც არ გონია, იმიტომ რომ თავის თავსაც არ ენდობა ნიკა მელია. ვაფშე არა. ეხა დავობ მაგას, მარა. ბაბში არავინ არ ენდობა, მათ შორის საკუთარი თავიც არ ენდობა. მელია მაგარი, გუბაზმა თქვა მაგარი და მელიამ. გუბაზმა ხო თქვა, მელიამ ხო თქვა ეხლა რომ პოლიტიკაშიც კი არსებობს რაღაცაო და გუბაზმაო სიტყვებია ეგო რაშიაშიაო, კაცო გარემოებებია თავაც. სიტყვებს დღეს არ თითქოს ხვალ ხვალსო რა. თვითონ ეგრე არ არის. ხო, ეხა გავუშვათ კიდე ერთი მელია და ნახოთ დავამთავროთ ამ დღეს მელია და პაპა მე ვიცი რომ ძალიან კაი ბუბაზი გვაქვს დღეს, ხო? პოზიციური ბუბაზი? საერთო ოპოზიციური დეპუტაცია ამგადმოსახელიან ეს დაბეჭილება მაქვს. საკმარისი რომ გავختارიყო დაუშვოთ. კოალიციური მთავრობის ჩამოსაყალიბება და ნოი მანდატი მანდატი ყოფილიყო სხვაობა. მე არ ვარ დარწმუნებული რომ ოპოზიცია შეძლებდა მთავრობის დაკომპლექტებას. იმიტომ რომ ძალიან ჭრელი, ეკლექტური დეპუტაცია ოპოზიციიდან შესული და მე ვისურვე და მე ამ სიტყვას აუცილებლად შევასრულე. მე თუ ერთი ჩემ თავარი ამოცანა თანამებრძოლებთან ერთად არის რომ მომავალში ნაციონალური მოძრაობის დეპუტაცია იყოს იმდაგვარი რომ არავის წლების შემდეგ ეჭვის კი არ გაუჩნდეს და ამორჩევლები ჩვენი პარტიის ხარდაჭერების წინაშე ვიყოთ პირნათლები. ამით ირიბად ვინ გააკრიტიკა? მიშა. არა, ამას უნდა რომ ეს დეპუტაცია იყო ეკლექტური, იმიტომ რომ ხო გახსოვთ მიშა ვინები შეიყვანა. გულივიც გადაიხარა. ძაღლი ღორი და ღვთისპირიდან ამოვარდნილი ყველა. არა, გულივიც გადაიხარა. ხო, ნუ შესაბამისად ეგენი არიან ღვთისპირიდან ამოვარდნილები და უბაზა. ხო, უბაზა და რა ვიცი, სალომე სამადაშვილი რას ამბობდა? ხო, გუბაზი დედამ დაწყევლაო, ყველა აქეთ არისო, დასავლეთზე რო ვლაპარაკოთ, რა ის დასავლური ძალა ჩვევარდო, იქით ოცნებაში დავარცხნილები, დასავლეთში ნასავლეთი ბებიანა, ჩვენ კიდე აქეთ ვინები გვყავსო?
გუბას სანიკიძეო ის გუბაზე ყვამოარ გუბას სანიკიძეო ის კლოუნი კლოუნი ნიკა მაჭუტაძეო და ისინი აი ეს მანევრი გააკეთა ხა ნიკამელია რა ბიჭო ნიკა არის თავისი ხოდი აქ რა მაგას უნდა რა კიდე მელიაო არ თქვა არა რა მელია მორჩით ხო არა რეზუმე გავაკეთოთ რა რომ მოკლედ ესე იგი ძალიან ცუდ დღეშია მელია უნდა პროჯექტია მელია კი უნდა ისა რა ქვია სააკაშვილის ხალხ წარსულიდან ესე იგი ცალსახად გამოსვლა მაგრამ ეს პარტია არის სააკაშვილის ფანების და როგორც რუსები ამბობ ირიბკუს ეს და რაღაცა კიდე ერთად არ გამოდის რა და დაკოთავენ სააკაშვილის ფანები დაკოთავენ არა რუ ხა მეორე გარდა ამისა ეგრე სად არის კაცო ფული გამოერია და გამოელია და იმიტომ არის ეგ ამბავი ყველაფერი არის ფულზე რა მე დარწმუნებული ვარ ეგეც საზოგადოებებში როგორც ნაცნობდროობაა კრიზისი იწყება მაშინ როცა ილება ფული კაი კაი როგორ გონიათ ნიკა მელია კვლავ დარჩება ნაციონალურ მოძრაობის членად თუ ლელოს членი გახდება ა ნაცნობდროობის членად დარჩება თუ ლელოს членი გახდება ვინა მელია членი არა არა იცი რა რთულია მაგის გაგდება ეხა ბეჭედი ბიუჯეტზე თო მასა ან ნაცების членი კი, არა, членკორი, ანუ ისა რა, დიდი членი. ხო. სენიორ, სენიორ. ანუ ნაცების членი. დიდი членი. ნაცების членი. ნაცების членი. აია. იქნება რა არის? აბოტო. არა, დარჩება. მე ისე არა ვარ მე ის კაციო. თვითონ ხომ მოიყვანა თავის გამანდაში ვიღაცეები. პატარა членები. კი, ისე მოიყვანა. ჯიმეილი მოიყვანა. იმერ ქალბატონი იყო ჯიმეილი. ისიც ხომ მოიყვანა, კაცო. ქალბურთელი მოიყვანა, რომელიც რო წავიდა რუსეთში, პოლიცაბჭოსზე. თავარი თავარი членი მოიყვანა, ბიჭო. ა? თავარი членი მოიყვანა. მოიც თავარი. ჯავაძე. რაკეთებს? ჯავაძე. დედაბუდიანა და მოა და უარა ხოლმე. პირდაპირ და გადაიწურე შეფი членი ჩეული. პირდაპირ. ჯავაძე. დავარებული ის კაბარდა. ჯავაძე. თავი საკუთს კარგად აკეთებს რა. ხო. ანუ ეგ მაგაზე აუქს ვერ ავნე. სწორი, ეგ არის მელიას კადრი. მე მელია, მაგრამ მე დედაუტი. მე. რა უკდა? დედაუტი. ამ შეტყვის მიდაპირე მიშნა. მე ის მაცოძრაობის членი დაუსვა გვერდით. თან ეტყობა რომ ვიღაცებს მოსწონს ეს. ჩვენი.